კიდევ ერთხელ. Mama Spiridon, როგორც ჩვენ გაანონსებული ქონდა დღეს ჩვენს მაყურებელს ვესაუბროთ ზრდილობის შესახებ და მისი საზოგადოებაში დამკვიდრების და დაბრუნების შეიძლება ითქვას დაბრუნების, იმიტომ რომ ჩვენ ეს დილობა არ გვაკლდა საუკუნეების მანძილზე და თვით ამ წინა საუკუნეშიც და ამ საუკუნის დასაწყისშიც 21 საუკუნის დასაწყისში ნაკლები დეფიციტი იყო ზრდილობისა და აი ამ თემაზე პირველ ასე ვთქვათ ბლოგში ვისაუბროთ და თქვენ ესე იგი როგორც Mama Spiridon თქვენი იდეა იყო ამ თემაზე საუბარი და ხო არ დაიწყებით ამ თემაზე საუბარს. კი ბატონო, სიამოვნებით. ის შესაძლოა ბატონო, ბოლოს ვერ გავიგო. არაფერი ჩართვა იყო უბრალოდ. ხო. ზრდილობა ეს ისეთი თემა არის, ბავშვი თავიდან უნდა გაიზარდოს, ერთხელ ერთ-ერთ პედაგოგთან მიიყვანესოს, რომ პედაგოგიის სამწუხაროდ არ მახსოვს. რამდენიმე წლის ბავშვი და მისი გაზრდა გვინდაო და დაგვიანებულიაო. ბავშვი ჯერ კიდე დაგვიანებულიაო. ბავშვი ჯერ კიდე დაბადებამდე დედის მუხლიდან უნდა იზრდებოდეს და უნდა ვცდილობდეთ მის გაზრდას ბავშვისას. როდესაც ჩვენ ბავშვთან გვაქვს საქმე, უნდა ვიცოდეთ ასევე, რომ ბავშვი არის სუფთა დაფა, რასაც დაწერ, იმას წაიკითხა, როცა გაიზრდება. უპირველეს ყოვლისა მისი გაზრდა მაგალითებით, რა თქმა უნდა, სიტყვით უნდა გაიზარდოს და უნდა ვასწავლიდეთ მათ ბავშვებს, მოზარდებს ზრდილობა რა არის, მორალი რა არის, მაგრამ ამის მაგალითი უპირველეს ყოვლისა უფროსმა თაობამ უნდა მიცეს. მაგალითი უფრო მეტი მნიშვნელოვანია ვიდრე სიტყვა. თვითონ ზრდილობაზე როცა ვსაუბრობ ჩვენ განათლების სისტემის გარეშე ზრდილობის დამკვიდრება საზოგადოებაში შეუძლებელია. ამასთან ერთად მნიშვნელოვანია ფუნდამენტი, რაზედაც უნდა დაეფუძნოს ზნეობა, ზრდილობა, მორალი. რა არის ეს ფუნდამენტი? აუცილებელია ეს უნდა განესაზღვროს. რელიგიის გარეშე ზრდილობა არის მკვდარი. რელიგიის გარეშე, იმიტომ რომ კი არის მაგალითად ადამიანები თვითონ ბუნებრივად არიან ადამიანები რელიგიის გარეშედაც შინაგანად ზრდილობიანები, მაგრამ როდესაც ჩვენ მასასთან გვაქვს საქმე და მასას რელიგია არ აქვს საფუძველი, ძალიან რთული პრაქტიკულად შეუძლებელია მომავალთობა ზრდილობიან გაზარდო. მაშინ შიშით უნდა გაზარდო. მერტმა მოუწეს იმის ზარდა, მაგრამ პირველი და უპირველესი, რაც უნდა მოგვალოს უკანა სურვილი გამოიჩინოს ქართველ ხალხს, რომ ჩვენი შვილი და მომავალი გავზარდოთ ზრდილობიანები. მერტმა მოუწეს იმის სურვილი, პირველი სურვილი, უნდა გამოიჩინოს სურვილი, ნება, რომ ჩვენი შვილი და მომავალი გავზარდოთ ღვთის მორჩილი. და ღმერთისკენ სწორება რომ ქონდეთ მაგ. ღმერთმა მოუწეს ქართველებს იმის სურვილი, რომ მომავალი თაობის გაზრდა ეს არის უპირველესი ინვესტიცია, რაც შეიძლება ჩაიდოს. ჩვენი თქვა ფინანსური შესაძლებლობები, ჩვენი ფიზიკური შესაძლებლობები, ჩვენი სულიერი შესაძლებლობები, ჩვენი მოთმინება და ყველაფერი. ეს არის უმთავრესი ინვესტიცია, რაც უნდა განხორციელდეს ჩვენს ახალგაზრდა თაობაში. შემთხვევითი არ არის, რომ ჩვენ ახალგაზრდობაში
ათეისტებად რო ზრდიდნენ ბავშვობიდან კომკავშირლები, პიონერები, ოქტომბრელები ხან ჯერ უკაცრავად პირველად მერე პიონერები, ოქტომბრელები და სკოლამდე იყვნენ, მერე პიონერები, მერე კომკავშირლები და მერე პარტიისგებლები. შემთხვევითი არ იყო ეს და შემთხვევითი არ არის დღესაც, რომ ლიბერალიზმი, როგორც ავადმყოფობა, სულიერი ავადმყოფობა ცდილობს თავს მოახვილოს საზოგადოებას რაღაც თავისი კეთილშობილური, თითქოს ის რაღაც კეთილშობილური იდეა, როგორც ლიბერალიზმი და ლიბერალური სახელმწიფო თუ შევქმნით ჩვენ, ზნეობა და მორალი უკვე თავის ადგილზე იქნება. სინამდვილეში ლიბერალიზმი შეიძლება ითქვას აი ჯერ 64-ში, ნახეთ 64-ში, როდესაც ეშმაკი გველის პირით ეუბნება ევას ღმერთი გახდები, გინდაო? რა გითხრათ ღმერთმაო? მე ეკითხება ღმერთობა გინდაო? ანუ ევას სურვილებზე გააკეთა აქცენტი ეშმაკმა და თუ მივახცევთ ჩვენ ყურადღებას რა მოხდა 64-ში, ევა დაყვა თავის სურვილებს. და თავის სურვილებისა მიხედვით და შეეწინააღმდეგა ღმერთის ნებას. აი ეს ორი რამ ადამიანის სურვილი და ღმერთის ნება. როდესაც კონტრასტში მოდის ერთმანეთთან, ჩვენ უნდა გავზარდოთ მოვალეობა ისე, ესაა ცდილობა, რომ საკუთარი სურვილებით კი არ უნდა იცხოვრო შვილო, არამედ რა არის სწორი, ისე უნდა იცხოვრო. ევა საკუთარი სურვილების შესაბამისად განაბიჯი. ლიბერალიზმი რა არის? ლიბერალიზმის მთავარი ამოსავალი არის ადამიანის სურვილი. ადამიანს თუ კი უნდა და ის აკეთებს და მეორე ადამიანი ამით არ ზიანდება, ლიბერალური აზროვნებით ეს უზრუნველობა არ ითვლება. ანუ ორი ადამიანი ერთად სექსუალურ კავშირში არის და მესამე არ ზიანდება, ეს ლიბერალური აზროვნებით უზრუნველობა არ ითვლება. ეს ორი ადამიანი შეიძლება ერთის სქესის იყოს. ლოგიკურია, თუ კი ადამიანის სურვილებით და ვიცხოვროთ, ადამიანის სურვილებით დაიცხოვრო და ეს სურვილები თუ კი მეორე სხვას არ ეწინააღმდეგება, ბუნებრივია, ლოგიკურიცაა, რომ ერთი სქესის ადამიანის სექსუალური ურთიერთობა რატო ითვლება, არ უნდა ბუნებრივად არ ითვლება, აი დარღვევა. და თუ ეს ორი ადამიანი დედაშვილია, მამაშვილია, და-ძმა, არც არ იქნება დარღვევა. ჯერ არ ამბობენ ლიბერალები, ინცესტზე არ ლაპარაკობენ. ჯერ უნდა ბოლომდე მამათმავლობა შემოახვიოთ, ჩვენ ცნობიერება, ჩვენ ახალგაზრდობა ინცესტს ვერ დაიწყებენ. კანიბალიზმსაც მალევე შეყვანდებენ. როგორც კი ამ ეტაპს გადალახავენ, ზნეობა ეფუძნება ქრისტიანულ სწავლებას. ქრისტიანულ ზნეობას უნდა ვასწავლეთ ჩვენ, რაზე სწორება უნდა გქონდეს. აი ესა თუ ის ქმედება არის ზნეობრივი თუ არ არის ზნეობრივი. ეს რომ განიმარტოს და რის მიხედვით საზღვრად, ხო? რაღაცასაც სწორება ხო უნდა მოხდეს. აი სწორედ ეს არის ქრისტეს სიტყვა. წმინდა წერილი, მასზე სწორებით უნდა მოხდეს ადამიანის გაზრდა, ბავშვის გაზრდა. ჩვენ დღეს რას ვაკეთებთ? აი რას ვაკეთებთ? ჩვენი ყოველდღიური საზოგადოება. ხელისუფლება წამახოს, იმიტომ ლიბერალური საქართველოს ასეთი ლიბერალური ქვეყანაა, ჩვენ რო ვაშენებთ არცად არ არისო. შედეგიც ახეზია, ლიბერალური კი არა, ქრისტიანობა ვაშენებთ. ლიბერალიზმი ჩვეულებრივი რელიგიაა, რომ ნიღბავენ. არანაირ ქრისტიანული არანაირ მორალიზმი ზნეობა მან და არ არის. დაღუპვა ჯოჯოხეთია. ჩვენმა ჩემს ბავშვობაში, ჩემს ახალგაზრდობაში იყო მას გადაცემა გადიოდა, დარწმუნებული ვარ, გემახსოვრება მამაო, 1000-ს კაცი დაფასა, 10,000-ს დილობა, ბავშვებზე გადაცემა გადიოდა. სულ უყურებდი, მამაო. თასაბრებული ვიყავი, რომელი საათზე უნდა გასულო, მაინტერესებდა. და ჩემი ტონები ბევრი ვიცი, რომ ყურობდნენ ამას. საინტერესო გადაცემები იყო. ჩვენ დღეს ახალგაზრდებს რას ვასწავლით? ფილმებს ვიღებ და უბინძურესი ტექსტებით მიდის ლაბარაკი. რა სიტყვებია იქ, აი საშინელება. ბავშვებს როგორ მივაწერთ ფილმებში. და შედეგიც დაიდო. აი რუსთაველზე რუსთაველზე მომიტინგეებდა, მე რამე
პიროვნული პრობლემა კი არა, მაგრამ რა ფრაზებს, რა ტექსტებით მოძრაობს ხალხი, ახალგაზრდა გოგონები, რა უბედურება ეს უკვე კატასტროფა, რა მჭირს, რა სატანა დოზანა მჭირს ხალხო. როგორი სიტყვებით საუბრობს ახალგაზრდა გოგონები საზოგადოებაში, ხალხის თვალწინ, ჯერ მარტოც არ უნდა ამბობდა იმაზე, ამდენ ხალხის თვალწინ პოლიციელებს რა სიტყვებით მიმართავენ, კატასტროფაა უკვე, მაგრამ ამას მე დიდი კატასტროფა, იცით რა არის ჩემო ძვირფასებო. როდესაც შუახით აწეული გოგონა გმირა თუ არის საზოგადოებისთვის, იმ საზოგადოებას აღარ აქვს ხვალინდელი დღე. ვიღაცამ შუახითი გააკეთა, ვიღაცა ყოველთვის აქმნეს ყველა საზოგადოებაში, მაგრამ როდესაც საზოგადოებისთვის ესეთი პიროვნებებია გმირები, იმ საზოგადოებას მომავალი არა აქვს. როცა საზოგადოებისთვის ლაზარე გრიგორიანისები კოლექტიურად და პიროვნულად კი აბრძვებს იმას, არის გმირი, ის საზოგადოება განწირულია დაღუპვისთვის. როდესაც ესეთი გოგონები თითქმის ვაკეთებ ბილდს რა სიტყვებს ამბობენ, ისინი არიან გმირები და პატრიოტები, მამული შვილები. როდესაც ეს დიდი ნაწილისთვის არის უკვე მაგალითი, ეს იმას ნიშნავს, რომ ასეთ საზოგადოებას მომავალი არ აქვს. აი, რომ გითხრათ, რომ ჩვენთან ზნეობრივი კუთხი განათლების სისტემაში კატასტროფაა თქო, ვერ ვიტყვი ასე. კატასტროფა კი არ არის. კატასტროფა არის თან და თან ჩვენ ტაში კუკურის რეჟიმში ვცხოვრობთ. თუ კი ადამიანი ხვდება, რომ რაღაც ჭირს მას, ავათარი, ის მიდის ექიმთან და იწყება განკურნების პროცესი. მაგრამ როდესაც ადამიანი მომაკვრავია, ისი არის ავად და მან ტაში კუკურის რეჟიმშია, ესეთი ადამიანი გამწირულია სიკვდილისთვის. ასე დღეში ვარ ჩვენ. ცუდად რო ვარ, ზნეობრივი კუთხი ის კი არა უბედურება, ცუდად რო ვარ, ჩვენ რო გონია, რომ ყველაფერი რიგზია. ტაში კუკურის რეჟიმში რო ცხოვრობს საზოგადოება და მთელი ქვეყანა. ეს არის უკვე კატასტროფა. აუცილებელია, აი, ისეთი ნაბიჯების გადადგმა განათლების სისტემის მიმართ დამოკიდებულებაში, რომელიც აი, როგორ გითხრათ, ძალიან შეიძლება წივნეულიც კი იყოს, მაგრამ აუცილებელია. სავსეა განათლების სისტემა გეი აქტივისტებით. ანუ მამათმალობის და ლესბოსელობის პროპაგანდისტის ხალხი ბავშვებს ასწავლის სკოლებში, უნივერსიტეტებში ლექციებს უკითხავენ, კაცო, პროპაგანდისტები და ამ პროპაგანდისტობაში ფულს ხებულობენ, ათეული წლებია ცხოვრება მოიწყო ხალხმა. ეს ის ყველა გრანტები რო შემოდის, ყველა გრანტზე კი არ მაქვს გართულება. და ხელს რო აწევს პედაგოგია თუ პროფესორ რასკი და ვინც უნდა ისე პროფესორი, მაგრამ განათლების სისტემაზე გაქცედი, გაკეთებული. ხელს რო აწევს, რომ ლგბტ ტოლერანტი იქნება და ლგბტ პროპაგანდას გავწევო, და ამაში რო ფულს ღებულობს და არა ერთჯერ და ორჯერ ათეული წლები ცხოვრება რომ მოიწყო. იმას რა უნდა განათლების სისტემაში ხალხო. და ეს გადასადგმელია და ეს ნაბიჯები, მაგრამ რა მინდა იცი? რა გითხრა, ეს ხელი ვისაჯერავს, ეს ხელისუფლება განათლების სისტემას განწმენს. რა ვიცი, რა მერთმაც ხდებოდი, მაგრამ არ ვიცი. აუცილებელია, რომ ჩვენი საზოგადოებაში გაჩნდეს რაღაც ძალა, რაღაც ჯგუფი, რაღაც ადამიანთა კრებული, ამ ძალა, აი ეროვნულ კონსერვატორულ ნიადაგზე დაფუძნებული ძალა, რა კარგი იქნებოდა, რაღაც ფრაქცია მაინც გასულიყო პარლამენტში კონსერვატორების. მაგრამ არ ისურვა საზოგადოება, არ ისურვა. და შედეგებისაც იქით და ჯერ არ გამთავრებულა შედეგების მომგა. და ის რომ გაგრძელდეს ეს პროცესი, რომ როგორც ვართ, ჩვენ დავხრებით. მაგრამ ძალიან აი პივნეული ნაბიჯები არის განასადგმელი, თუ გინდა რა თქმა უნდა გადააჩნდეთ.
კანონია მისაღები რის საფუძველზე უნდა დაუშვა ხო მაგათო პროფესორ მასწავლებელი ხო რაღაც შენ წადი კანონი უნდა ერთად რომ გაწერილი იყოს კანონში რომ ადამიანი რომელმაც აიღო ფული ლგბტ ტოლერანტობის და პირობებისა და ხელი მოაწერა გამაში ფული აიღო ლგბტ ტოლერანტი გახდება ლგბტ პროპაგანდას გაწევს ესეთი ადამიანი უნდა წავიდეს განათლების სისტემიდან და უნდა გაიწმინოს განათლების სისტემა მაგრამ ამის გამტეთებელი არის ეროვნული ხელისუფლება ხოლო და მხოლოდ ეროვნული ხელისუფლება ამით მამო მაშინ თქვენი სევართვის მეც ამ თემაზე ცირეც ვისაუბრებ ზოგადად დილობა ზნეობა მორალი ეს ისეთი კატეგორიებია რომელიც ესე ვთქვათ ადამიანს აძლევს სწორი განვითარების საშუალებას ამ თემას როდესაც ვეხები ჩვენ აუცილებლად შეიძლება კითხვა გაგვიჩნდეს ასეთი რომ რატომ არის აუცილებელი და საჭირო ზრდილობა და ზრდილობის ნორმები და მორალური ნორმები საზოგადოებისათვის. ამ კითხვას თუ ჩვენი დავსვათ აუცილებლად უნდა მოვძებნოთ პასუხს. პასუხის მოძებნის დროს ჩვენ აუცილებლად უნდა დავაკვირდეთ იმას რომ დღეს აი რა მდგომარეობამდე მივიდა ჩვენი საზოგადოება. დაწყებულმა აი ამ პროცესმა 30 წლის განმავლობაში რომ ლიბერალურმა იდეოლოგიამ შემოგთავაზა რაც გინდათ გააკეთეთ, რაც გინდათ თქვით, როგორც გინდა მოიქეცით. საზოგადოება მიიყვანა აი ამ მდგომარეობამდე რომ გამოდიან ახალგაზრდა მაყრილები, გოგონები, ბიჭები და საოცარი ესე იგი საშინელი ენით მეტყველებენ. სიტყვას აქვს ენერგია. როდესაც შენ ბილდ სიტყვებს ამბობ, როცა შენ ბილდად საუბრობ, ყოველგვარი თავშეკავების გარეშე საუბრობ, ეს არის რა თქმა უნდა შაუბნელი შეიძლება ითქვას, შაუბნელი სიტყვა. ვარცდები კალიფორნიის ინსტიტუტში ჩატარდა რამოდენიმე წლის წინ ასეთი ექსპერიმენტი. ესე იგი შეარჩიეს სტუდენტების ჯგუფები, ორი ჯგუფი იყო. ერთს ჯგუფს უთხრეს რომ აი ამ ოთახში შეფავთ და მხოლოდ ლოცვებს წაიკითხავთ, მხოლოდ კეთილ სიტყვებს იტყვით. ხოლო მეორე ოთახში ვიჩევით, მათ უთხრეს რომ თქვენ უნდა ბილწი სიტყვები ლაპარაკოთ, იგინოთ, ყოველგვარი ცუდი რაც შეგიძლია თქვათ, წყევრი სიტყვები წარმოთქვით და დაადგეს იმ ორივე ოთახში სცენარეები, იყო სხვადასხვა ესე ვთქვათ პატარ-პატარა ოთახის სცენარეები. და დაახლოებით ერთი თვის მერე, ასე ვთქვათ, როცა ერთი თვე გაიარა, მეცნიერები როცა შევიდნენ ორივე ოთახში, აღმოაჩინეს რომ იმ ოთახში სადაც ასე ვთქვათ, იგინებოდნენ, ცუდ სიტყვებს ამბობდნენ, ბილდ სიტყვებს ამბობდნენ, იგინებოდნენ და ასე შემდეგ. ყველა ყვავილი და ყველა მცენარე გახმა. ხოლო იმ ოთახში სადაც ლოცვებს კითხულობდნენ და სადაც ადამიანები მხოლოდ კეთილ სიტყვას ამბობდნენ და ერთმანეთს ლოცავდნენ და თბილ სიყვარულს უმჟღავნებდნენ თბილი სიტყვებით, იქ ყველაფერი აყვავებული იყო. ერთნაირი მცენარეები იყო, ერთნაირად უსხავდნენ წყალს, ერთნაირი საკვები იყო და მიწის მიცემული, მაგრამ ერთ ოთახში გახმა მცენარეები და მეორე ოთახში აყვავდა. რამ გამოიწვია ესე? აი სწორედ იმ სიტყვის ენერგიამ, დადებითმა ენერგიამ შექმნა დადებითი შედეგი მოიტანა, ხოლო უარყოფითმა მოიტანა უარყოფითი. და ეს შეგნებულად კეთდება მამას პირიდან, იმიტომ რომ ამ იდეოლოგიას, რომელსაც ჩვენ ესე ვაკრიტიკებთ და ჩვენი საუბრები ხშირად უკავშირდება ამ ლიბერალურ იდეოლოგიას, ჩვენ ვიცით რომ ამას შეუძლია მხოლოდ ცუდის მოტანა. ჩვენ როდესაც ანტიქრისტეს მოწვლაზე ვლაპარაკობთ არა იმიტომ რომ რაღაცა ესე ვთქვათ ჩვენი კაპრიზია, რაღაცა ვიღაცას ვახშინებთ, რაღაცა გვინდა რომ შიშის გრძნობა გაუჩინოთ ადამიანებს, არამედ იმიტომ ვამბობთ რომ ანტიქრისტეს მოსვლა ნიშნავს იმას რომ მას უნდა ტახტი განუმზადონ და ტახტის განმზადება ვერ მოხდება ვერავითარ შემთხვევაში, როცა ადამიანები ილოცებენ
როცა ადამიანები ერთმანეთს მოეფერებიან, სიყვარულის სიტყვებით ესაუბრებიან, ზრდილობის ნორმებს შეინარჩუნებენ და მათი სიტყვა დილწი კი არ იქნება, არამედ იქნება ლოცვის სიტყვა, დალოცვა იქნება. და როცა ასე საზოგადოება გაითავისებს ამას, ეს რა თქმა უნდა იმართულია იმისკენ, რომ ანტიქრისტე ტახტს ვერ დაიკავოს. მაგრამ სწორედ ლიბერალური იდეოლოგია, რომელიც ანტიქრისტეს რელიგიაა, პირდაპირ შეიძლება ითქვას, ისინი ამზადებენ აი ამ ზნეობრივი და ზრდილობის ნორმებისა და მორალის ნორმების დარღვევით, რომელიც უდიდესი ღირებულება არის საზოგადოებისათვის, იმიტომ რომ ეს არის ქრისტიანულ სამხედროებაზე დაფუძნებული და ქრისტიანულ, როცა ჩვენ გვედავებიან იმაში, რომ თქვენ სად არის თქვენი სიყვარული, სად არის თქვენი ასეთ, სად არის ეკლესია, რატო არ დგას ჩვენს გვერდით და ასე შემდეგ. მათ უნდა გაიაზრონ, რომ სწორედ ეკლესია რომ არსებობს, მგელმსახურები არსებობენ და რომლებიც ლოცულობენ, აი იმ წირვა ლოცვაზე რომ დგანან და ლოცულობენ, მათი გადარჩენისათვის, ქვეყნის გადარჩენისათვის და აი ამ მორალური ქრისტიანული ღირებულების გადარჩენისათვის ლოცულობენ, მშვიდობისათვის ლოცულობენ. და აქედან გამომდინარე, ჩვენი მოწოდება, ჩვენი სურვილი ის კი არ არის, რომ რაღაცა ვიღაცამ თქვას, რომ აი მამაო ნახე რა კარგად ილაპარაკა, როგორ იქადა და არა. ჩვენი მიზანი არის, რომ ჩვენი საზოგადოება გამოჯანმრთელდეს, ჩვენ საზოგადოებაში გამკვიდრდეს ის, რაც აუცილებელია ჩვენი საზოგადოებისათვის. რომ ჩვენ აი ამ მიმართულებაზე უნდა ვიფიქროთ. შვილებმა ოჯახებში, შვილების აღზრდა უნდა დავიწყოთ აქედან. როცა მამა იგინება ოჯახში, როცა დედა იგინება ოჯახში, ის შვილი გამოადა თბილი სიტყვებით ისაუბრებს, რა თქმა უნდა არა. როცა ჩვენ ვცდილობთ თავი შევიკავოთ, როცა ერთმანეთს რაღაცას ესე ვთქვათ, მწარეს ვეუბნები და ჩვენი სიმართლის დამტკიცება გვინდა და ამ დროს დილ სიტყვებს ხმარობთ, რა თქმა უნდა, შვილები არიან სარკეები. შვილები არიან ის თოთო, ასე ვთქვათ, თიხა, რომლის მოზელსაც ჩვენ ვიწყებთ პატარაობიდანვე, აი შვილობის ძუძუს რო წავს ბავშვი, მაშინ უნდა ესმოდეს მას ეს ურთიერთ სიყვარულისა და ურთიერთ პატივისცემის გრძნობა მეუღლეებს შორის, მშობლებს შორის, შვილებს შორის, და-ძმას შორის. და როცა ასეთი ურთიერთობები მყარდება, აი იქ იწყება ოჯახური სიწმიდე. როცა ქრისტიანული მორალი უდევს საფუძვლად ამ ყველაფერს, მაშინ იწყება ჩვენი ოჯახის გამოჯანსაღება და სწორ რელსებზე დაყენება. რა თქმა უნდა, აქ ძალიან დიდი ფაქტორი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ განათლების სამინისტრო მიყვება თუ არა და განათლების სისტემა მიყვება თუ არა ამ ქრისტიანულ მორალს. თუ მიყვება, რა თქმა უნდა, სკოლაშიც იქნება ეს მორალური მოთხოვნები, ეს მორალური ზღვრები, ზნეობრივი ზღვრები და ეს რა თქმა უნდა იმ მომავალ თაობას სწორ მიმართულებით გაზრდის. და ისევ ჩვენთვის არის ეს კარგი, ჩვენი ქვეყნისთვის არის კარგი, ჩვენი სამშობლოსთვის არის კარგი და არა ვიღაცა ესე ვთქვათ ადამიანისათვის, რომელიც გარეშეა და უცხოეთიდან გვიყვარს, ხო? ამიტომ ჩემო საყვარლებო, ჩემო კარგებო, ჩემო ტკბილო, მართლმადებო ქრისტიანებო, ჩვენ მრავალი მხრივით უნდა ვიმოქმედოთ. ერთი რომ უნდა აუცილებლად ეროვნული ძალები მოვიყვანოთ, რომლებიცაც აუცილებელი და მნიშვნელოვანი არის ქვეყნის ასეთი განვითარება, რომ ეს მორალური ესეთ ღირებულებები იქნეს მათ მიერ კანონის საფუძველზე დადებული, რომ ქვეყანაში მოთხოვნა იყოს ამისა, რომ კანონის ესე ვთქვათ ძალით იყოს მოთხოვნა იმისა, რომ ზღვრებს არ გადავიდეს ადამიანი, ზრდილობის ნორმები არ დაარღვიოს და რა თქმა უნდა იქ ლაპარაკი არც უნდა იყოს იმაზე, რომ ვიღაცამ სიწმიდეს შეურაცხყოფა მიაყენოს და ისეთი დასჯადი უნდა იყოს, რომ ამან პრევენცია უნდა გამოიწვიოს სხვა ადამიანებში, რომ მათ ეს არ იფიქრონ, არ გააკეთონ და არ იმოქმედონ ამ მიმართულებით. ამიტომ ჩემი თხოვნა და ჩემი მამა სპირიდონის თხოვნაც არის და ჩვენი სამღვდელოების თხოვნაც არის ყველასი, რომ პირველი რაც უნდა ნაბიჯი გადადგას საზოგადოებამ, თუ ჩვენ გვინდა გამოაჯანმრთელოთ სიტუაცია, ეროვნული ძალები, ქვეყანაზე შეყვარებული ძალები, კონსერვატიული ძალები უნდა მოვიდნენ თუნდაც სიმცირედ პირველ ეტაპზე ხელისუფლებაში, რომ მათ დაიწყონ გარდატეხების მოხდენა აი ამ მიმართულებით. ჩვენ ხომ საუბრობთ რაიმე განსაკუთრებულ პოლიტიკურ ასე ვთქვათ სიტყვებს არ მივიძახით. ჩვენ გვინდა რომ საზოგადოებაში ზნეობა, მორალის ზრდილობა დაბრუნდეს და აი ამ კუთხით განვითარდეს და რომ როდესაც მეტყველებს ადამიანი და გამოდის ენა, როდესაც წახდება,
რა ენა წახდეს, ენიცა წახდეს. ენის წახდება მე. ენა როცა გაფუჭებული არის, ენაში პირიდან გამოდის ცუდი სიტყვები, უზრდელი სიტყვები და უზნეო ქმედებები ერთობა ამას, რა თქმა უნდა, მაშინ ერიც წახდება. ამის საშიშროების გამო საუბრობ ჩვენ. ამ საშიშროებიდან გამომდინარე ვსაუბრობ. აქედან გამომდინარე მეორე ნაბიჯი, რა თქმა უნდა იყოს აუცილებლად განათლების სისტემის რეგორგანიზაცია, ესე თქვა, გადაყვანა ეროვნულ, პატრიოტულ და ქრისტიანულ მიმართულებას. როცა ეს ასე მოხდება, მერწმუნედ ჩვენ სხვა საზოგადოებას მივიღებთ, სხვა ახალგაზრდობას მივიღებთ, რომელსაც ექნება სწორი მიმართულება, ქვეყანაც ეყვარება, მშობლებით ეყვარება და არ შეაგინებს და მათ მოკლას არ მოითხოვს და ურთიერთობაშიც მეტი სიყვარული და მეტი ესე თქვა ქრისტიანული ღირებულებები იქნება ერთმანეთის მიმართ. მაგრამ აი ჩემი საქმელი ეს იყო და კიდევ პატარას დავამატებ მესამე საკითხს ბოდიშკით დამავიწყდა მესამე საკითხს დავამატებ იმას რომ რა თქმა უნდა აი ამ ყველაფერთან ერთად აუცილებლად თვითონმა ოჯახმა უნდა იფიქროთ იმაზე რომ ბავშვი რომ დაიბადება და მოვა ჩვენ ოჯახში შემოვა პირველივე დღიდანვე ეცადეთ რომ ერთმანეთს სიყვარულით ელაპარაკოთ მილწი სიტყვები არ თქვათ და ერთმანეთს მოეფერეთ მოესიყვარულეთ როგორი კამათიც არ უნდა იყოს როგორი პრობლემაც არ უნდა იყოს ეს გაარკვიეთ სხვაგან ბავშვებთან ერთად ნუ გაარკვიეთ ამას იმიტომ რომ მათი სული აუცილებლად შეითვისებს იმ დადებითსაც და იმ უარყოფითსაც რაც თქვენ გააქვთ აი მაგალითად თქვენ რომ მოიყავით მაგალითად ექსპერიმენტი ჩაატარესო ჩემ ბავშვობის დროს მახსოვს ამან იმოქმედა ჩემზე და რა გავიმეორეთ პატარა ვიყავდა ჩემი ბაბუის ტოლა სუფრასთან იჯდნენ ვიღაცამ ისე ცუდი სიტყვა თქვა ასეთი მსგავსი კი არა ისე ცუდი სიტყვა თქვა და ამ კაცმა ჩემთვის ბაბუა კაცმა ჭიქას დააფარა ხელი ვინო არ შეწუხდეს რებს ალაპარაკო ვინო არ შეწუხდესო მაგდანს ალაპარაკითო მე თავიდან მაშინ ვერ გავიგე მეთქი აღარ ცუდი სიტყვა თქვა ვინო როგორ უნდა შეწუხდეს მეთქი მართალია ეს მართალი ჩვენი წინაპრები თუ დავაკვირდებით მუშაობის დროს გალობდნენ ფართობში აი ფილმები ვარ ძველი ფილმები რომ ღერია კი არ ღერიან გალობენ ისინი ხალხურ სიმღერებსა და საეკლესიო საგალობლებს გალობენ მუშაობის დროს ვენახი იქნება ყანა იქნება და ფართობი ველი იქნება რატო? იმიტომ რომ ის ნაყოფი მიწაში რო ხდება, როცა თესავენ თუ რასაც ოპერაციასაც არ გაკეთებენ, ხო? როდესაც თან პარალელურად კბილის სიტყვით ხდება ეს ყველაფერი, მადლიანია უფრო, მნიშვნელოვანია ეს და აი მე მინდა კაბალს ზეობასთან მიმართებაში მიზან მიმართულად ხდება ხალხს მომავალი თაობის გადაგვარება, როცა ამას ვაღებ, ვიღაცამ შეიძლება არ დაიჯეროს, აღადგინა მამაო საიდან როგორ. მე ახლა რაღაც რამდენიმე კითხვას დავსვამ და მინდა საზოგადოება ყურადღება მიაქციოს. ჩვენ დროს, ჩემი ახალგაზრდობის დროს, ხო, უმაღლესი ჩაბარება რთული. მაგალითად 10%, 15% მაქსიმუმ აბარებდა უმაღლესი ახალგაზრდების მეტი ვერა დანარჩენები პროფესიას ეუფლებოდნენ პროფესიული სასწავლებლები იყვნენ და ეუფლებოდნენ პროფესიებს 90 წლებიდან მამაო დაიწყო თუ სადმე კიბის ქვეშ ადგილი იყო უნივერსიტეტები და ინსტიტუტები გაიხსნა დღეს ახლა 30,000 მითხრა 30,000 მე მეგონა 40,000 დავამთავრებდა, მაგრამ 30,000 ამთავრებსო. წელიწადში 30,000 ახლა ბავშვი ამთავრებს აბიტურიენტი და 45,000 მოთხოვნა არის უნივერსიტეტებიდან. რანაირად ეს და შეხედე რა ხდება ვიღაცა იტყვის ახლა რომ კი მაგრამ რა არის ცუდი იმაში რომ სტუდენტი ხდება ახალგაზრდა. მოდი დავაკვირდეთ. პატარა ბავშვი თუ გაჩერდა არ დარბის ეს ბავშვი ცუდად ხდება ან ცუდად ხდება და მიტო არ დარბის
ბავშვი დარბის დილე საღამო. რატომ? იმიტომ რომ ენერგია გვაქვს და ის თუ არ დახარჯა, ცუდად გახდება. ახალგაზრდაც ესეანი. ახლა ჩვენ თაობაში ჩვენ რო ვირმინოთ ბავშვ ჩვენ თაობის ხალხა, ავიცი, ამეთი გავხდები ცუდად და ახალგაზრდა ენერგია უნდა დახარჯოს. და როდესაც მთელი ახალგაზრდები ყველანი 99% მიდის ქალაქში ენერგია უნდა დახარჯოს მაგრამ პროფესიას კერეუბნება და რა ხდება ქალაქში მას წიგნის სკოლის პერიოდში არ გადაუშლია ძვირფასო სტუდენტები აი წიგნის გადამშლელია ის რას გააკეთებს რა დაახვედრა სახელმწიფო ქალაქში კაზინო და ღამის კლუბი ნარკოტიკები, კაზინო, ღამის კლუბი, გარყვნილების ბუნაგი და ძარცვის ბუნაგი. აი რა დაახვედრა ხელისუფლებამ. ეს 12 წელიწადი ეს ხელისუფლება აკეთებს ამას. მანამდე ისინი აკეთებდნენ. ეგენია ვიჩარგენ ახლა ვიტო ვლაპარაკობ ამაზე. 12 წელიწადია მიზანი მიმართულად ხნიან ახალგაზრდებს. მიზანი მიმართულად ძარცობენ საქართველოს მიზანი მიმართულად გენოციდს უწყობენ საქართველოს მამაო ეს უნდა თქვა და რას აკეთებს ახალგაზრდა რაღაც ენერგია აწუხებს ხო ან გარყვნილებას ეწევა ან ნარკოტიკებს ან ხადის კლუბებში რაღაც სიმიზურებს აკეთებს ან კაზინოში იწყებს დამოუკიდებლად მე უბედურდება აი ეს არის განათლების სისტემა და ამ სახელმწიფოში ცხოვრობ. ეს არის შესაძლებელი. მარტო ის კანონი კი არა, რაც ახლა მოგახსენეთ, ჩემო ძვირფასებო, ჩემო სვენელებო, ქართველებო, რომ გეი აქტივისტი არ შეიძლება იყოს განათლების სისტემაში. ეს უნივერსიტეტები არ დასახური. არ შეიძლება ყველა სტუდენტი გახდეს, კაცო. არ შეიძლება ყველა მთელი ახალგაზრდობა გაიხიკოს ედაბუდიანად წავიდეს ქალაქებში და სოფლები დატოვოს არ შეიძლება ეს პირიქით და დაინტერესო ახალგაზრდა რომ მან რაღაც მოძრაობა მოქმედება დაიწყოს ფერმერული მეურნეობა დაიწყოს ოჯახის შექმნა რაღაცა სოფელში ბიზნესი დაგარმოოს სახელმწიფო ხელი უნდა შეუწყოს რა შეუწყოს სახელმწიფო ხელს გახდით ნარკომანი სპეციალურად კეთდება ეს ბავშვო სპეციალურად კეთდება ეს შეიძლება ეს ხელისუფლება იმდენად არის გადაყოლილი საკუთარ პირაკეთილობას ვერ შეხვდება როგორ ანგრევს ქვეყანას და ცნობიერებასაც ნეობას და მორალს ახალგაზრდებს ვერ შეხვდებოდა შეიძლება უმრავლესობა ზოგი პარლამენტში უარი იმას ვერ ერგება თითის ამ დააჭიროს და ჩვენ მაგრამ ვინც მართავს მოვლენებს ანუ მეთოჯინე ვინც არის მანე ზუსტად იცის ეს დასავლეთიდან თავს მოხვეული იდეოლოგია დასავლეთიდან თავს მოხვეულია ეს ყველაფერი რატო იმიტომ რაც უფრო მეტად გაუნათლებელია ერი მისი მართვა ადვილია მას ეს არის გაუნათლებელი ეს არის მასალა გინდა შეაჯახო შესპერს ოქრიე ის პატარაფული გაექანება თავდა გაეტაკება ცნობებს და შეაკვდება განადგურდება ქვეყანა თავი შედის საქმე გაკეთება რა შეაწყობს ახლა რა შეიძლება რა შეანაო ისაც ჯერავს რომ რა ვიცი კაცო დასავლეთში ვაშინგტონში თუ ბრიუსელში თუ პარიზში ქართველებზე ზულავენ ერთი სულია ლო ქართველები კარგად ესეთი ხალხი არის ექიმი გასასიჯი, მაგრამ ბევრი არის ესეთი და ექიმი არ ეყოფათ. ჩვენთან კატასტროფა ყველანაირი მიმართულებით, მიზანი მიმართულად მიმდინარეობს მომავალი თაობის გადაგვარება. აი რა წარმოვიდგინე, პროფესიები რო იყოს, დღეს ადამიანებს იგი ახლა ჩემი ახლობელი ერთი სახლის რემონტი უნდოდა. ხელოსნოს ვერ დახულობდა და მოყვარეს. საქმე არ უნდა ხალხი არ არის. რატომ? მიაქცეთ ყურადღება ევროპაში რო არის წასული ხალხი. ქალები ან ბოდიში ვინმეს კი არ ამცირებ, კაცო რეალობას ვამბობ. ან აღარ ვიტყვი რა ზოგადად არ მიიღო. რა სამსახურში არის და მამაკაცები პაცოვნიკებად მუშაობენ, ან დაახმარება მუშება. სპეციალისტები არ არის. და რა ვიცი, ესეთი მდგომარეობა ქვეყანაში. ეს არის შესაძლებელი.
და მე ერთმა ხრას რამო ამ ხელისუფლებამ შეცვალოს რაღაც მოხდეს სასწავლები მე ძალიან გამეხარდება რა თქმა უნდა მაგრამ მე არ ვიცი ზუსტად ვიცი რომ ხელისუფლება კითისტიცი არ დაარტყავს ქვეყანაში ზნეობრივ კუთხით რა გამოგასა ჯანსაღებლად ამიტომ ძალიან ბევრი რამ არის საკეთებელი მაგრამ ეს რო გაკეთებს პირველ რიგში გამკეთებელი არის ხელისუფლებაში მოსახლე. მამა სპირიდონ თქვენ შეეხეთ წეგან ესე თქვათ ასეთ საკითხს ჩვენი ემიგრანტების ესე თქვათ შესახებ. მე აქ მინდა კიდე ერთი საკითხი ასე შემოვიტანო. ორი მომენტი. პირველი მომენტი რატომ ცდილობს დასავლეთი და უცხოეთი ჩვენ განათლების სისტემაში და საერთოდ საზოგადოებაში უზნეო და ასეთი ქმედების დამკვიდრებას და თქვენ აკვირდებით არა ეხლა ყოველ დღე გვესმის ჩვენ ის რომ გაიწვიეთ ანტი-LGBT პროპაგანდა, გაიწვიეთ ოჯახის სიწმინდის შესახებ კანონი და ესე იგი პირდაპირ ესე თქვათ მოთხოვნა არის იმისაკენ რომ არა კონსერვატიული და არა ეროვნული საკითხები იყოს ჩვენთვის მნიშვნელოვანი, არამედ უნდა იყოს მნიშვნელოვანი სწორედ საზოგადოების დეგრადაცია. რატო? იმიტომ რომ დეგრადირებული საზოგადოების მართვა თქვენ წეგან ბრძანეთ, ნამდვილად ადვილი სამართია. და შეგიძლია ასე ვთქვათ, უთხრა, აი შენ იცი რა, თუ გინდა რომ ეხლა მე რაღაცა ფოჩიანი კამფეტი მოგწე ან რაღაცა პატარა ესე ვთქვათ, ლამაზი სიტყვა გითხრა, შენ უნდა ადგე და დაუპირისპირდე ზე სახელმწიფოს, როგორიც არის რუსეთი, მაგალითად. შემთხვევა შეიძლება ყველაზე ირანი იყოს, შეიძლება სხვა რაღაცა რომელიც თურქეთი იყოს მაგალითად, ხო? დაუპირისპირდე, იმიტომ რომ იმის ინტერესიდან გამომდინარე, გეოპოლიტიკური ინტერესიდან გამომდინარე, შენი მართვა უნდა იყოს ადვილი. ანუ ან ეგეთი შემთხვევა. მეორე შემთხვევა, რომ ესე იგი არ გვეძლება საშუალება, რომ ჩვენ აქ ისეთი სპეციალისტები და ახალგაზრდები გამოვზარდოთ, უმაღლეს სასწავლებლები იქნება თუ პროფესიულ ტექნიკური სასწავლებლები, რომ ისინი აქ დამაგდნენ და აქ იმუშაონ. აქ უნდათ სამუშაო ადგილი. არამედ მათი დამთავრებული, უნივერსიტეტში დამთავრებული ხალხი მე უამრავი ვიცი, რომელიც წავიდა და უცხოეთში მუშაობს შავ მუშად და შავ მუშაც არის და შავ მუშაც. ასრულებენ ყველაზე დაბალ, ასე ვთქვათ, მიუღებელ სამუშაოებს. აი მაგას ეძახება გასტერბაიტები არიან ესე გასტერბაიტები რომლებიც ჩადიან იქ და ფაქტიურად მონები არიან იმ სისტემისა ანუ მუშახელი დაბალი შავი მუშახელი ფაქტიურად რომელსაც არ კადრულობს თვითონ ევროპელი არ კადრულობს სხვა ესეთი დიდი ქვეყნები ვინც არიან ამერიკა და ასე შემდეგ კანადა და ასე შემდეგ ისინი სწორედ აი ამ შავი სამუშაოსათვის ამ გასტერბაიტერული მოქმედებისათვის ეზიდებიან აი ამ ემიგრანტებს. რა თქმა უნდა ეს ორი ტოპიკი რომელსაც მათ მიაძლევენ შეიძლება ასე ითქვას პირდაპირ იმიტომ რომ ვიცი რაღაც დაუშვა თვითონ ევროპელისათვის ეს შავი სამუშაო და რაღაც ჩვენგან ჩასული ადამიანისათვის. და იმ მოხუცებს როულიან ჩვენი ქალბატონები და ესე ვთქვათ იმ რო ურეცხავენ ყველაფერს რაც ქვია რასაც ქვია და აქ არ იკადრებდნენ საქართველოში და იქ კადრულობენ. სწორედ იმ ორი კაპიკის გამო ხდება. ის დაუშვა სიტყვაზე 2000 ევრო. იმ ევროპელისათვის როგორც ჩვენთვის ახლა ის სიტყვაზე 20 ლარი, ამ მაქსიმუმ 200 ლარი ისე იყოს, მეტი არა. ამიტომ თვითონ იმ ევროპელის დაქირავება შეიძლება დაუჯდეს თვეში 20000 ევრო და ჩვენსაც ადრე 2000 ევროს. ეს ვით რამხელა განსხვავება რატო აწყობ. ამიტომ ეს მიზანმიმართული მოქმედება არის იმ უცხოეთიდან, რომ აქ ჩვენ სამუშაო არ გქონდეს, რომ ჩვენ ეკონომიკა მოწესრიგებული არ გქონდეს, რომ განვითარება სწორად წავიდეს ჩვენი ქვეყნისა ეკონომიკური, სულიერი, პოლიტიკური, იმისათვის რომ ჩვენ ასე ვთქვათ, გადავიდეთ მოსამსახურეებისა და მონების მდგომარეობაში, რომლებიც სიამოვნებით წავლენ ამ უცხოეთში, ევროპაში, გახდებიან ვიღაცის ხელის მოსამსახურეები და თან კიდე მადლობა უნდა გადავხოთ ამისათვის. და ეს ყველაფერი, ეს ჩანაფიქრი ჩვენ არ გვეგონოს რა ვიღაცა ეხლა მამა დავითმა მოიგონა და თვითონ აი ემიგრანტებს შევეკითხო. ემიგრანტების ყველა ვალაპარაკოთ. რა სიტყვიან ისინი? მე მოსმენილი მაქვს ათასობით ასეთი საუბარი.
მეც ყავს მრევლში ყოფილი მრევლი, რომელიც წავიდა და ემიგრანტები არიან გაჭირვების გამო, ოჯახური გაჭირვების გამო და უდიდეს, ასე ვთქვათ, მსხვერპლს იღებენ იმისათვის, რომ თავისი ოჯახები შეინახონ. ეს მიზანმიმართულად ხდება, ჩემო კარგებო. და ჩვენთან ჩვენი ქვეყნის ასეთი გაუბედურება და საზოგადოების დაკნება და დეგრადაცია აი ამ მოდელში ჯდება, რომ ამ მოდელით მოახერხონ ის, რომ ჩვენ ესე ვთქვათ, ჩვენ ქვეყანაში ნაკლები ქართველი დარჩეს და სამაგიეროდ შემოვიდეს და ხელი ეწყობა, ხომ ხედავთ არა, უცხოელების შემოსვლას. და რატო? იმიტომ რომ სწორედ ასეთი ეროვნული მუხტი, რომელიც უნდა ჩვენ გაგვაჩნდეს და ეროვნული მუხტით უნდა ვიყოთ დატვირთულები და ვცდილობდეთ ქვეყანა უკეთესობისაკენ წავყან, აღარ უნდა არსებობდეს. რაც უფრო სიმცირეში წავალთ და სიმცირეში მივდივართ სამწუხაროდ, მით უფრო მოხდება ჩვენი ქვეყნის, ესე ვთქვათ, ადვილად დამონება. ეს არის მიზანი. გეოპოლიტიკურად ჩვენი ქვეყანა ყველა სჭირდება. ჩვენი გეოგრაფიული მდგომარეობა ყველა სჭირდება. ეს არის ის გზა, უმოკლესი გზა ჩინეთსა და ევროპას შორის. ჩინეთი გვინდა თუ არ გვინდა, რაცაც ეძახიან 1000 გვარს, ეს არის უზარმაზარი ეკონომიკური ჰაბი, რომელიც ქმნის იმდენ პროდუქციას, რომ მთელ მსოფლიოს ატყვის და ევროპაში რამეს რო ყიდულობდა დახედა უკნა made in China აწერი, China აწერი. რატო? იმიტომ რომ სწორედ მთელი ეკონომიკური, ასე ვთქვათ, სადავეები ჩინეთმა თავისი, ასე ვთქვათ, სწორი გადაწყვეტილებებით, იმით რომ მათ მოახერხეს იმდენი მიუხედავად იმისა, რომ კომუნისტური წყობა მაგათან მოახერხეს იმდენი, რომ შეათავსეს კერძო საკუთრება კომუნისტურ წყობასთან, წესრიგი კომუნისტური აქვს, ამავე დროს კაპიტალისტური აქვს ისა ეკონომიკა და მცირე დანახარჯებით აღერხებენ იქ ეკონომიკის მართვას. ანუ იქ მუშახელი ძალიან იაფია, იმიტომ ძალიან ბევრი არიან, მილიარდ ნახევარზე მეტი არიან და თავისთავად ცხადია იქ დღეში შეიძლება ადამიანმა $1 იმუშაოს. თავშად იუანია მაგათაც, 10 იუანია თუ რაღაცა. შესაბამის 10 იუანზე იმუშაოს, ბრინჯი ექნება, შეჭამს და დამთავრდა. და აქ ჩვენთან საქართველოს ჭირდება ჩინეთსაც და ჭირდება ევროპასაც. ეხლა ეს ბრძოლა მიმდინარეობს, რომ ეს სავაჭრო გზა გეოპოლიტიკურად დაიპყრონ, როგორც ევროპელებმა, ისე ჩინელებმა მოახერხონ ჩვენი მეშვეობით ევროპასთან კავშირი. ეს მომენტი ასრულებს, ასე ვთქვათ, მთავარ დატვირთვას დღევანდელ მოქმედების, ასე ვთქვათ, არეალში. რაც ხდება ევროპის მხრიდან ჩვენს მიმართ, ეს არის შენარჩუნება ზეგავლენისა, რომ ჩვენ ესე იგი მათ საშუალო მივცეთ, რომ ეს იაფად მიიღონ ეს პროდუქტი. ამიტომ აქ ქართველები იცხოვრებენ თუ არ იცხოვრებენ, მათთვის ეს არის ნულის ფასი. ამიტომ მათ ჭირდებათ აქ ისეთი მორჩილი და ესე იგი ადვილად სამართი ხალხი, რომელსაც უზანებენ, რომ შენ ესე უნდა გააკეთო, ისე უნდა გააკეთო, ასე უნდა მოიქცე, ისე უნდა მოიქცე და შეეჯახე, რუსეთს ომი გამართე, დაიფოცე, მოკვდი და რასაც ახლა ფაქტიურად უკრაინას უკეთებენ. მთელი შავი მიწები, რაც უმდიდრესი, ასე ვთქვათ, ეს არის ქონება არის, მიწა არის დღეს ყველაზე დიდი ქონება. აი ეს ხელში ჩაიგდებენ ამას. თქვენ ნახავთ, აი სირია არის ამის, ესე ვთქვათ, წინაპირობა. აი სირიაში რა მოხდა? ფაქტიურად ის ხელისუფლება დაამხეს და ეხლა ხდება იწყება მისი დაპყრობა და დანაწილება. ისრაელი დაიკავებს, ნაწილს თურქეთი დაიკავებს, ნაწილს სხვა ქვეყნები დაიკავებენ, ეს აუცილებლად მოხდება. აი თქვენ ნახავთ. ეს უკრაინაშიც იგივე ხდება ფაქტიურად. და უნდა ჩვენთან საქართველოშიც მსგავსი მოქმედება, რომ ეს სავაჭრო გზა ხელში ჩაიგდოს ვიღაცა მავანმა და მავანმა, ან დიდმა ბრიტანეთმა, ან ამერიკამ, ან ევროპის რომელიღაცა ხო საფრანგეთი ძალიან აქტიურობს ამაში და გერმანიაც. რატო? რა ინტერესი ამოძრავებთ? რა ჩვენი ინტერესი აქვს ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ერის? არა. და ვიღაცას გონია რომ რახან ესე ვთქვათ საუბარია ევროპაში შესვლა არ შესვლაზე, ეს წყვეტავს ყველაფერს. ეს ევროპაში შესვლა არ შესვლა, ეს არის პოლიტიკური ფანდი იმისა, რომ შენ მოგატყუონ, შენ ესე ვთქვათ მიგიყვანო იმ მდგომარეობამდე, რომ შენ უნდა ყელ გამოხატულმა ეხვეწობონდაც კანდიდატის წოდება მომანჭე და მე მზათა ვარ, ჩემი შვილები, ჩემი მომავალი ერი, ყველაფერი, ასე ვთქვათ, სამსხვერპლოზე მივიტანო და გავანადგო. აი ამ მდგომარეობამდე უნდა ჩვენი მიყვანო. და თუ ჩვენთან ეროვნული ხელისუფლება, ეროვნული ძალები არ შემოვიდნენ პოლიტიკაში, ჩვენ ხო ნათლად ხედავთ რა ხდება დღეს. არის აგრესია
აგრესიული, რადიკალური, ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, რომელიც ქვეყნის მავნებლობას ეწევა და მისთვის ესე იგი არაფერი არ არსებობს წმინდა და მაპატიეთ ახლა ამ სიტყვის გამეორებაზე ესე იგი თურმე ჩვენს წმინდათა წმინდაში ვინო რომელიც ჩვენთან არის ესე თქვა დაფიქსირებული საუკუნეების მანძილზე როგორც ესე თქვი ჩვენი კულტურა არის ჩვენი ქვეყნის კულტურა და ჩვენი ღვინის კულტურა არის უნიშნულოვანესი სოფლიო კულტურაში და აი ამაში თურმე უნდა მოისაქმოს ვიღაცამ და ასე თქვათ ასე შეურაცხყოფა მიაყენოს ხო აი ესეთი ხალხია აი ამ მხარეს მეორე მხარეს ვინ არიან მოიდგეს ახლა კონსერვატორების მანტია კი რა ვიცი ხო ჩვენ რასაც უყურებ დღესდღეობით კი ბატონო მიიღეს ერთი კანონი მეორე კანონი მაგრამ თვითონვე ასე თქვათ შექმნეს ის მდგომარეობა რომ აი ამ სიტუაციაში ისევ და ისევ უხდებათ აი ამ ევროპელების აზრის გათვალისწინება და აი ევროსაბჭოს თავმჯდომარე ჩამოვა და ის სიტყვის რაღაცას დადების ჩამოვა ვიღაცა უცხოელი ასე თქვათ ვაი პოლიტიკოსი და ის სიტყვის სუც და ასე შემდეგ მთელი ესე თქვათ ჩვენი ცხოვრება რაც უყურებთ ამ ბოლო დღეების განმავლობაში მაგაზია აგებული რომ ვიღაცა რაღაცა სიტყვის ვიღაცა სუც სიტყვის ვიღაცა კარგ სიტყვის აი ამას უნდა უყურებთ მთელი დღეები როცა უნდა მიდიოდეს მიზანმიმართული მუშაობა უკვე რომ განათლების სამინისტროს სისტემა შეუცვალოთ რეორგანიზაცია გაუკეთოთ რომ ასე ვთქვათ სოფლის მეურნეობა მკვდარია უკვე მკვდარია სოფლები დაცლილია ჩვენ ცხოვრობთ დღეს თურქულ კიტლსა და პამიდორზე თურქულ წვანილზე ასე შემდეგ ყველა პროდუქტი ფაქტიურად თურქულია თურქეთის სარგებლობს ამით და ჩვენ გლებს ჩვენს სოფლის მეურნეობას მუშაკს არ აქვს საშუალება რომ თვითონ აი სახელმწიფო დაეხმაროს იმაში რომ იმუშაოს დამაგრდეს და ეს ახალგაზრდები რომ დაიცალა სოფელი სწორედ მაგის შედეგია ამიტომ ეს მუშაობა ყოველდღიურად უნდა მიმდინარეობს ახლა ჩვენ იმაზე კი არ ვლაპარაკობთ ვინ არის ლამაზ და ვინ არის ეგ რა ქვია ვინ ცუდ სიტყვას ამბობს ვინ კარგ სიტყვას ამბობს არ ამაზე უნდა მიდიოდეს მუშაობა ამიტომ გამოსავალი მხოლოდ ეგ არის ჩემო ტკბილო ხალხო ჩემო საყვარელო თუ ჩვენ გვინა ჩვენი ქვეყნისა მომავლის მოწესრიგება დალაგება და ისეთი მიმართულებით წაყვანო რომ ერიერს გავდეს ქვეყანას გავდეს ჩვენი ისტორია ჩვენთვის იყოს ასე თქვა სამაგალითო ასე უნდა მივდიოდეთ ხო ამიტომ თუ ჩვენ ეს გვინდა რასაც საუბრობ და კარგი ქვეყანა და გაბწყინებული საქართველო გვინდა აუცილებლად უნდა ეროვნული ხელისუფლება მოვიყვანოთ ხელისუფლებაში იყოს კი ბატონო ოპოზიციებიც იყოს სხვადასხვა მიმართულებით მაგრამ ძირითადი ესე თქვა მებრძოლი ძალა უნდა იყოს ეროვნული ძალა ამას გვიქადაგებდა ჩვენ ილია ჭავჭავაძე ამას გვიქადაგებდა ჩვენ მერაბ კოსტავა და ჩვენი ყველა ის წინაპარი რომელიც ფიქრობდა ჩვენი ქვეყნის განვითარებაზე და ჩვენი ქვეყნის გაგრძელებაზე შენდობას ვიტყობ მამაო ძალიან გამიგზავნეს აი მამაო ეს თურქული კითხვა გამიდორი ახსენეთ მამაო ჩვენთან ჩაის პლანტაციები ძალიან ბევრი საქართველოში შეიძლება იმდენი რაოდენობით არ იყო აუცილებელი მაგრამ თლიანად ამოიძირკვა ჩაი ჩვენ სოფლებში და ამ დროს დღეს ჩაი ჩვენ თურქეთიდან ვიდულობთ და მე რამდენიმე მაგ ინფორმაცია თურქულმა სახელმწიფომ მაშინ ხელისუფლებაში გარკვეული თანხა გადაიხადა რომ ჩვენ თავობას მაშინ შეგვიძლია რომ იყო ისეთი პოლიტიკა ეწარმოებინა რომ ქართველი გლებს ჩაი ამოიძირკვა ამოიძირკვა ჩაის პლანტაციები საქართველოში ფაბრიკა ქარხნები აი ისეთ იყო მიშვებული რომ ფაბრიკა ქარხნები იზარცვებოდა და სპილენძის ნაწილები გადიოდა სამ გადიოდა თურქეთში გადიოდა სახელმწიფოს ამის მოწესრიგება არ შეეძლო მე მქონდა ინფორმაცია მაგ ინფორმაცია რომ თურქულმა სახელმწიფომ მაშინ ფული გადაუხადა მაშინდელ ხელისუფლებას პირველად რომ ფაბრიკა ქარხნები აქ მომკვდარიყო გააქრა დაინგრა ეს მართული ეს იყო მართული მაგრამ თურქულმა არა აქ შემოვით დასავლეთიდან შემოდის დაფინანსების სხვა გრანტები და ასე შემდგომ დღეს ფაბრიკა ქარხნებზე კი არ არის ორიენტირი გაკეთებული მომსახურე პერსონალად ვართ ქცეულები ქართველები და პლუს კიდე ჩtildeო მეზობელთა ომი ეგრევე სახელმწიფო გაატრიალების მერე ომი რო დაიწყო რამდენიმე თვეში 92-ში
ego დაგეგმილი პროცესი იყო, ღრმად ვარ დარწმუნებული მამაო. ბეიკერი რო ჩამოვიდა, ომამდე რამდენიმე ხნით ადრე იყო. ჯერ კიდევ არჩევნები არ იყო, 92 წელს გაზაფხულზე ჩამოვიდა ბეიკერი, შევარდნაძის განადგურება გვერდში დაუბრუნდა, შევარდნაძის. რამდენ პატრახაში ომი დაიწყო. რა კავშირშია ვიღაცას კითხვა გაუჩნდება. ჩვენი ერთადერთი ბაზარი არის ჩრდილოეთის ბაზარი, რუსეთთან რუსული ბაზარი. ჩვენ საომარ მდგომარეობაში შევარდნოთ ჩრდილოეთ მეზობელთან. ჩვენ პრაქტიკულად დაგვიკეთებოდა ყველგანი ბაზარი. შესაბამისად, აქ მეურნეობა, ფაბრიკა, ქარხნები გაჩერდებოდა. უაწარმოებთ უნდა გაყიდო, სამდა გაგვეტანა და მე ნელა-ნელა ეტაპობრივად მოხდა საქართველოს ჩათრევა, გამორჩილება და მე კიდე ზნეობა ჩვენ ძირითადი გადაცემა ჩვენი ზნეობა არის. უნდა გაახრწნა მორალურად საზოგადოება. ზნეობრივად ძლიერი ადამიანს ვერ იმორჩილებ, ვერ ათამაშებ შენ ჭკუაზე, ვერ აკეთებიებ საქმეს. იმიტომ თუ გაახრწნი მორალურად ერთს გადააგვარებ ზნეობრივად, მას აკეთებიებ ყველაფერს, ამის განახვარი საჭირო, მაგრამ რომ ვიხედები ირვე დამნახავი აღარ არის, გამო დარჩენილი თითქმის ისე უყური. ნაცკოცებად არის გაყოფილი ხალხი. დამნახავი რომ უბედურება დაინახოს, აღარ დგია ხალხი ირგვლივ. და რა ძველები რომ ძველების კი აღარ არის საშიში ქვეყნისთვის. აი ხშირად მithქვამთ ხოლმე. რატომ? იმიტომ ძველები გაშიფრულია კაცო. ღია საჯაროდ უჭერენ ხარ. ვინც არის ხელისუფლებაში ესენი არიან საშიშები. იმიტომ ხალხს ესენი ქრისტიანი ხალხი მონია. ქრისტიანი პოლიტიკის, ეროვნული და ქრისტიანი პოლიტიკის გამტარებელი გონია ერთაობა. ეს არის უბედურება და ეს გაგრძელდება, მაგრამ თუ კი ჩვენში შეიქნება რაღაც სერიოზული ბილდი ამაზე და საუბრობთ და ასეთი იდეა კიდევ გავაზრდოთ. თუ კი ჩვენ ვიქნებით რამდენიმე 1000 ადამიანი, რომელიც ხმამაღლა, ღიად, ორგანიზებულად ვიტყვით, რომ უნდა შეწყდეს ნარკოტიკებით ქართველი ერის გენოციდი. უნდა შეწყდეს კაზინოებით, უნდა შეწყდეს ქართველი ერის ზარცვა, გარყვნების ბუნაგებით, უნდა შეწყდეს ჩვენი ახალგაზრდობის გარყვნა გათახსირება და განათლების სისტემასთან უნდა გაიშვას გაშვებული გას გეი აქტივისტები, ლგბტ აქტივისტები. ეს რამდენიმე 1000 ადამიანმა რომ თქვა ინულს გადაალღობს და პროცესი დაიწყება. ამის თქმელი რამდენი ვართ, აბა? რამდენი ვამბობთ ამას? ვინმეს აწუხებს განული ახალგაზრდობა? და შედეგი სახეზე არის. აი, შედეგი სახეზეა დალოჭვილი. სტუდენტად რომ მიდის, ბავშვი, სტუდენტი რო ხდება, დავაკვირდეთ. ერთ წელიწადში უკვე ბავშვის ტერმინოლოგია იცვლება. აზროვნება იცვლება, ოჯახის მიმართ კონფრონტაციული ხდება. რატო ხდება ეს? რატო? ისარ მიმართულეს პროპაგანდით ხდება ეს სპეციალური ტექსტები დელაპარაკებიან ბავშვებს. პირველ კურსელებს, მეორე კურსელებს. მიაქციეთ ყურადღება, ჩემო დუქანსებო, ვისაც გესმით, მიაქციეთ ყურადღება. ბობოას თაობას კარგავთ. შვილებს კარგავთ. თაობას კარგავთ. იღუპება თაობა. ესე ჩვენი შვილები არიან. ჩვეულებრივ ნორმად არის ასეთი უბიძურესი სიტყვების ხედება და თუ შუახიდის გაკეთება შუახუჩაში. ნორმა უკვე. ესეთი ხალხი გმირები და პატრიოტებად მამული შვილებად არის მიჩნეული. და ეს ყველაფერი არის მართული პროცესი და ამ მართულ პროცესს სჭირდება წინააღმდეგობა. ჩვენ ცოცხლები თუ ვართ, იმით კი არ განისაზღვრება რომ წამოთო მე დაჭარ მოვინებოთ. ცოცხლები თუ ვართ, ჩვენ ამ ბოროტებას უნდა შევეწინააღმდეგოთ. თუ არ ვეწინააღმდეგებთ, ესე იგი მკვდარი ვართ უკვე ერი. ორგანიზმი როდის არის ცოცხალი, როდესაც ის უცხოს სხეულის მიმართ, მაშინ რომ შეიძლება ორგანიზმში კანიდან, პირიდან, ცხვირიდან თუ არ ვიცი, ყურიდან, თვალიდან ბაქტერია, ვირუსი ხო იქნება ორგანიზმში. ორგანიზმს უნდა ქონდეს დაცვის უნარი. ანუ
იმუნური სისტემა უნდა გააცნოს ორგანიზმს, ხო? სხვა შემთხვევაში მოკვდება ორგანიზმი. ტოლერანტობა რას ნიშნავს? იმუნური სისტემის მკვდომას. ტოლერანტი ნიშნავს უცხო სხეულის მიღებას პირდაპირ გამოკვლევის გარეშე. ეს არის მითო შემოადგენს ეს ტოლერანტობა ჩვენთან, რომ ერი მოკვდეს, ერი გადაშენდეს, უცხო სხეულის მიმართ აღარ ქონდეს რეაგირება. ეს ნიშნავს სიცოცხლის უნარიანობა, ნიშნავს წინააღმდეგობის გარეშე ორგანიზმი აღარ არის სიცოცხლის უნარიანი. ამიტომ ჩვენ თუ კი ვთვლით, რომ ცოცხლები ვართ, ჩვენ უნდა შევეწინააღმდეგოთ ყველაფერს, რაც ქრისტეს ეწინააღმდეგება. არ უნდა მივიღოთ არაფერი. ჩვენ ამისთვის უნდა ვიცოცხლოთ, ამისთვის უნდა ვისუნთქოთ. თუ ჩვენ გვინდა რომ ვიქნებოდეთ ცოცხლებად. თორე რა ვიცი რა ვთქვა. ჯერეთი ეკლესიაში ვიღაც არის, მამაო, თითოეულ ადამიანი დადის და ეკლესიაში სიარულიც არ არის შველა. ეკლესიაში კარგია რა თქმა უნდა. ბუნებრივია რაღაც იმედია ხვალინდების, მაგრამ ეკლესიაში სიარული და პარალელურად ეს კანონის უბედურება არ გვაინტერესებდეს. ეს ფარისეულობა არის ესეც. ამიტომ შემთხვევითი არ არის რაც ხდება ჩვენ ქვეყანაში. აუცილებელია ძალიან ისეთ ნაბიჯების გადადგმა და აუცილებელია ცოცხალი ბირთვის, ცოცხალი ძალის შექმნა, ეროვნულ ზნეობრივ კონსერვატორული ძალის შექმნა და ჩამოყალიბება. ჩვენ მოქმედება თავიდან უნდა დავიწყოთ სამწუხაროდ. მაგრამ რა ვიცი ისეთ მდგომარეობა არის ქვეყანაში, რომ გარდაულად რაღაც აღარ მინდა თქვა, ცუდი უნდა მოხდეს. მაგრამ იმედი მაქვს, რომ შენდობას მოგცემს ღმერთი ყოველად ღვთისმშობლის მეოხობით და გამოგვაღვიძებს, გავიღვიძებთ. იმედია, რომ გავიღვიძებთ. თქვენ წერა გძანეთ აი პროპაგანდის შესახებ რამდენიმე ესე თქვა წინადადება. მე მინდა შემოვიტანო ასეთი თემა ჩვენს დღევანდელ გადაცემაში. პროპაგანდა ზოგადად აი რაც ჩვენ უყურებთ ამ 30 წლის განმავლობაში, სწორედ განათლების სისტემასთან ერთად მედია სივრცემ ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ჩვენი თაობის ახალგაზრდა თაობის ჩამოყალიბებაზე. ჩვენ რასაც უყურებდით და ზოგი არც უყურებდით, მაგრამ რაღაც პატარა კადრები მაინც ვნახეთ, ხო? აი გადიოდა ხოლმე სხვადასხვა ტიპის სერიალები, აი სხვადასხვა ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ არხებზე, შემიცოლის და ქალები და რაღაც ამ მსგავსი ტიპის და საზოგადოებრივ არხმაც რაღაცა ფილმის ესეთ სერიალის გაშვება დაიწყო, სადაც LGBT პროპაგანდა მიმდინარეობდა, ლესბიანკების ასე თქვა, ეს ყველაფერი სწორედ აი ამ მედია სივრციდან პროპაგანდის საშუალებით ხდება გონებაში, ესე თქვა, შემოჭრა და დალექვა. და ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მედია სივრცე საზოგადოების განვითარებაში, იმიტომ რომ ჩვენ ჯერ კიდევ აი ჰიტლერის პერიოდში ასეთი პროპაგანდის მინისტრი ყავდა ჰებელსი, ჰიტლერს, რომელმაც თქვა, მომეცით მე საშუალება მსოფლიოში ჩემი ასე თქვა აზრები განვავრცელო, ჩემი პროპაგანდა განვავრცელო და მსოფლიო ჩვენს წინაშე დაიჩოქებს. მართლაც ეს ასეა. ვინდა თუ არ ვინდა პროპაგანდას აქვს უზარმაზარი ძალა და უზარმაზარი საშუალება. ჩვენ სივრცეში, ასე ვთქვათ, მედია სივრცეში ბოლო წლებში გამოჩნდა ასეთი შეიძლება ითქვას ენთუზიაზმით დაწყებული, ენთუზიაზმით შექმნილი ალტერნატიული მედია საშუალება ალტიპო. ყველას გვახსოვს ეს ტელევიზია, თუ როგორი მებრძოლი იყო ის, როგორ ცდილობდა სიმართლეს საუბრა და სიმართლეს ძალიან დიდი ძალა აქვს, იმიტომ რომ როცა შენ სიმართლეს ლაპარაკობ და სიმართლეს ქადაგებ, ადამიანები ცდილობენ აი ამ შინაგანი მოთხოვნილება აქვს ზოგადად ადამიანს სიმართლისადმი მიდრეკილებისა. და როცა ესე ცრუ პროპაგანდა მიმდინარეობს, ცდილობენ იმ სიცრუის სიმართლეთ გასაღებას და იმის ესე თქვა შექმნას. ეხლა შენ რომ დაელაპარაკო მაგალითად იმ აგრესიული რადიკალური ტელევიზიების მაყურებელს ფაქტიურად ის არც მოგისმენს და კი მარტო კი არ მოგისმენს, შეურაცხყოფას მოგახდენს. შენ როდესაც ეტყვი რომ ჩვენთვის ცდილობა და
ზრდილი ადამიანის მოქმედება საჭირო, ის დაგიმტკიცებს, რომ არავითარ ძილობა საჭირო არ არის, ის მართალია და ამიტომ ამ სიმართლე გამნერო ყველაფრის უფლება აქვს, რომ გითხრას და ყველანაირად დაგამციროს და თავზე გადაგიაროს. იმიტომ რომ ეს წლების განმავლობაში წვეთობით ილაქებოდა მათი მაყურებლების თავში. ფაქტია, ტვინის გამორიცხვის საშუალება იყო ეს მედია საშუალება. და არც ამაში არც სამთავრობო არხები არ წინავდნენ. კი, რაღაცა ნახევარ სიმართლეს, ნახევარ ტყუილს ისინიც ესე ცდილობდნენ რაღაც ელაპარაკათ, მაგრამ სინამდვილეში ამან არაფერი კარგი არ მოიტანა, იმიტომ რომ თვითონ სწორი სარედაქციო პოლიტიკა იმისა, რომ სიმართლე ელაპარაკათ და სიმართლესთან ერთად ადამიანებში ეროვნულ პატრიოტული გრძნობები აღეძრა, ძილობის, ასე ვთქვათ, გაკვეთილები მიეცა, თავისი ქმედები, თავისი გადაცემების საშუალებით, ამის ნაცვლად ხდებოდა სწორედ საპირისპირო მოქმედება, რომ ესე იგი ვთქვათ, ეს ევროპული ეგრეთ წოდებული ღირებულებები, რომლებიც მართლაც არ არის ევროპული, იმიტომ რომ ევროპული ღირებულებები, რომელზეც საუბრობენ დღეს, ეს არის ანტიევროპული სინამდვილეში. იმიტომ ქრისტიანობიდან მოწყვეტილია მე-19-მე-20 საუკუნის რაღაცა ნაწილში იყო კიდევ არსებობდა ეს ქრისტიანული ღირებულებები საზოგადოებაში და სამწუხაროდ მერე დაიწყო სექსუალური რევოლუცია და ამ სექსუალურ რევოლუციამ გამოიწვია ის, რომ შემოიტანეს, ასე ვთქვათ, მედია სივრცეში გარყვნილების პროპაგანდა. და ეს გარყვნილების პროპაგანდა დღეს ავიდა უმაღლეს, ასე ვთქვათ, საფეხურს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია ჩვენს ქვეყანაში აუცილებლად უნდა გაჩნდეს მედია საშუალება ისეთი, რომელიც სიმართლეს ილაპარაკებს, რომელიც ეროვნულ პატრიოტულ ქრისტიანულ ღირებულებებზე იქნება დაფუძნებული. და მე იმედი მაქვს, რომ მიუხედავად იმისა, რომ უამრავი დარტყმა მიიღო კონსერვატიულ მოძრაობამ, ალტიმპომ, მიუხედავად იმისა, რომ მას ყველანაირად სასუნთქი გზები გადაუკეტეს იმისათვის, რომ მათ ესაუბრა და ხალხი ესე ვთქვათ, გაეთქვიათ და გაეთვითცნობიერებათ სინამდვილეში რა ხდება მსოფლიო პოლიტიკის თვალსაზრისით საქართველოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. აი ეს ყველაფერი მიუხედავად ამისა, ძალიან მინდა ხოლო ყველას და ყველას მხარი დაუჭიროთ იმას, რომ თუ ჩვენ ვახერხებდით აქამდე რომ ეს ტელევიზია შეგვენახა, მომავალშიც მე იმედი მაქვს, რომ ეს ტელევიზია დაბრუნდება ისევ მედია სივრცეში და მას ჩვენი დახმარება თუ დაჭირდება, უნდა აუცილებლად ხარში დაუდგეს ის ნაწილი, ის ადამიანები, ვისთვისაც ნამდვილად ღირებული არის სიმართლე, ღირებული არის მორალური, ზნეობრივი, ფსიქოლოგიური ჯანმრთელობა ერისა და მართლმადიდებელი სარწმუნოების და მართლმადიდებელი ღირებულებების დამკვიდრება ჩვენს ქვეყანაში და აღორძინება იმისა, რაც ჩვენ გვჭირდება. ამიტომ ხო ყველას და ყველასთვის ჩემი ესე ვთქვათ, დიდი თხოვნა იქნება, რომ მხოლოდ ბიჭებს დაუბრუნდნენ, ასე ვთქვათ, ჩვენს მაყურებელს, ჩვენ ისინი გვჭირდება, აუცილებლად გვჭირდება, იმიტომ რომ მათი სიტყვა, მათი მოქმედება, მათი ლაპარაკი, მათი ასე ვთქვათ, მიერ ანალიზი იმ პოლიტიკური ვითარებებისა არის დაფუძნებული სწორედ აი ამ ღირებულებებზე, რაზეც ჩვენ დღეს საუბრობთ. შეიძლება ხანდახან არის ემოციური ადამიანები, ემოციურობით რაღაცა სიტყვა წასვლეთ, ისეთი არ როგორც არის ეს იმედია მომავალში, ასე ვთქვათ, ამ სიტყვასაც გაითვალისწინებენ ჩვენი ბიჭები, რომ მაქსიმალურად კორექტულად შევეცადოთ, რომ ესაუბროთ ჩვენ მაყურებელს და არა დაუშვათ რაღაცა ცოტა მძიმე სიტყვით. თუმცა ესეც გარკვეულად გასაგებია, იმიტომ რომ ხედავ, რომ ამდენი უზნეობა, ამდენი სიცრუე ტრიალეთ ჩვენს გარშემო, შეიძლება ადამიანი ემოციური არსებაა და ემოციურად რაღაცა წამოსწრებს. თუმცა მომავალში იმედი გვაქვს, რომ ვიღაცას არ ექნება იმის სასაუბროთ, იმის სასალაპარაკოთ, რომ აი თქვენც ესე ლაპარაკობთ, თქვენც ესე იმაშობით, რა ქვია. თუმცა მე ვერ ვიტყვი იმას, რომ იმ უზნეობას, რასაც სხვა ტელევიზიები აკეთებენ, ამ როდესმე გაუკეთებენ ჩვენ ბიჭებს. ამიტომ თქვენ ხარ ბრძანებით რამეს ამ თემასთან დაკავშირებით.
მეთქვა შვიდობა მისეს და მე ყველას გავლოცავ აბსოლუტურად ყველას ვისვისაც საქართველოს სამშობლოა ეკლესია კიდე დედა ყველას გავლოცავ ადამიანებს რომლებიც აცნობიერებს ასეულ მდგომარეობას და რომ ძიმია რეალურად ჯერ უნდა იმოქმედონ დაინახო რეალობაში ვარ და ეროვნულ გადადგა შესაძლებლად დაბიჯები და ვინც აცნობიერებს და ამ მდგომარეობაში არის ჩვენი ერი ჩვენი ახალგაზრდობა ზნეობრივ არ თუ ყველანი არის მიმართულები და ფიქრობს ცდილობს რომ როგორმე გამოვიდეს ქვეყანა ამ მდგომარეობიდან ყველას გავლოცავ აბსოლუტურად მე ყველას ვერ ვთხოვ რომ ყველამ ერთად შეძლოს ერთმანეთის პოვნა ესეთი ხალხი ჩვენს ზევით რა თქმა უნდა კითებზე დასასრულები არიან სამწუხაროდ მაგრამ და თუ კი ჩვენ მაინც ერთმანეთს ვიპოვით მათ შორის არის ჩვენი ბიჭებიც რა თქმა უნდა ბუნებრივი მაგრამ ჩვენ გვჭირდება ამ ასეთი აზროვნების ადამიანების როგორმე გაერთიანება მაგალითად ხალხი რომელმაც აცნობიერებენ რომ ღამის კლუბები ყურეს ახალგაზრდებს ხალხი რომელიც აცნობიერებს რომ კაზინოები ძარცვას ქვეყანას და ხალხი რომელიც აცნობიერებს რომ ნარკოტიკები არის გენოციდი ქართველების ასეთმა ხალხმა ოცნების მხარეზე არ უნდა დადგეს აი ერთი რომ აცნობიერებენ არ უნდა დადგეს ოცნების მხარეზე უნდა მოძებნო როგორმე შენი თანამოაზრე ძალა და იმ ძალასთან დადგე ოცნება და ნარკოტიკების წინააღმდეგ ბრძოლა ის გაუგირი კაცო და კაზინოების წინააღმდეგ მაგათთან მიდის ეს ფული და ქართველები უბედურები დიდდებიან კაცო და ჩვენ ეს ძალა გვჭირდება აუცილებლად გვჭირდება ეროვნული კონსერვატული ძალა ქვეყანა გვჭირდება კონკრეტულად მე და თქვენ კი არა მამაო შემოგარგო ჩვენ გვჭირდება რა თქმა უნდა ჩვენ რა შვილები ვარ ქვეყანა გვჭირდება იმ შემთხვევაში ჩვენ დავიღუპებით მამაო და ესეთი ახალგაზრდების არსებობა მე გულს მიხარებს რომ აი ალტიკო ჩვენ ბიჭებს გულის ახალგაზრდების არსებობა გულს მიხარებს არიან ადამიანები ახალგაზრდები რომლებიც ფიქრობენ პრობლემებზე და ეს პრობლემების მოგვარების გზები და მიდიან ამ გზით აცნობიერებენ პარალელურად რაოდენ საფრთხეა ყველა ეს გზა მაგრამ მაინც მიყვებიან ამ გზას მე ეს ძალიან მახარებს და ასეთი თავგანწირვები არის თავგანწირვა არ გადარჩენა ჩვენი ქვეყნისა და არა დიდი მჭერმეტყველება თავგანწირული მოქმედება Αλλά ეს ვიღაცა კომენტარი დამიწერა და მინდა უპასუხო. რაც არ უნდა ლაპარაკო, ვინც არ უნდა იყოსო დღეს ვინც ხელისუფლებასო მიუხედავად ბევრი რამისაო, გვერდში არ დაუდგება, ყერიაო. რაში უნდა დაუდგე? მეგობარო, ხელისუფლება გვერდში ნარკოტიკები რო არის აშვებული და გენოციდ რომელიც ქვეყნის. რაში უნდა გააუდგე? შემართლა არ ვიცი, ახლა არ მინდა უწოდო რაც არის. აზროვნებას გისურვებ, შემოგარბა, აზროვნებას. რაში დაუდგე ხელისუფლებას გვერდი კაზინოები რო არის მიშვებული 50 მილიარდი რო არის გულმა და იზარდება ქვეყანა და თვითმკვლელობით რა არის საზოგადოება ეს მიშას ბრალია კიდე ითარობის ბრალია ყოველების თავის ბრალია რაში უნდა დაუდგე ხელისუფლებას გვერდი რომელი ხელისუფლებას ღამის კლუბები ღამის ცხოვრება აწყობა ქალაქებში მაგაში დაუდგე გვერდი ვარ შემო წელს საკალა თუ რამე გინდა პირადად დავილაპარაკოთ კაცო თუ რამე გინდა მაგრამ რა უნდა მამა სპირიდონ მე ორ სიტყვას ვიტყვი თქვენ ნებართვით ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ ყველაზე მეტად რომ იცოდეთ ხელისუფლება თუ რეალურად სწორად ვითარდება ყველაზე მეტად ჩვენ ვდგევართ ხარში იმიტომ რომ ჩვენ ვამბობთ იმას რა უნდა იყოს კარგი და რა არის კარგი ქვეყნისათვის ამიტომ ჩვენზე მეტად არავინ არ დგას ხელისუფლებას მხარში. აი ეს მხარში დგომა, სწორედ თორსა მოყარეს პირში უძრახე და მტერს პირს უკანაო, ნათქვამია. ჩვენ როდესაც ამას ლაპარაკობთ, იმას თუ არ ვიცახეთ, ჩამოვშალოთ ხელისუფლება, დავანგრიოთ ქვეყანა, გადავატრიალოთ, ჩვენ ამაზე სიტყვა არ დაგვცენია არასოდესაც. პირიქით, ჩვენ იმას ვამბობთ, რომ თუ კი ამას გააკეთებს, თუ კი ამ შეისმენს ჩვენს ამ სიტყვას ჩვენ ტარს დაუყროთ ამაზეც. რაზეა ლაპარაკი?
ეგ არის სწორედ ხარში დგომა, რომ შენ როცა სწორ გზას აჩვენებ ადამიანს და ეუბნები, რომ აი ეს არის სწორი გზა. მოდი ეს გააკეთე შენ, რომ ეს არ იყოს ქვეყანაში, რომ შეძლეს ეს ნარკო, ასე ვთქვათ, ბუმი, რაც ხდება დღეს. გააკეთე, გადადგე ამისკენ ნაბიჯები. თუ შენ ამას გააკეთებ, ვინ გიჟი იტყვის რამესაც. პირიქით ჩვენ მივესალმებით მაგას თუ ეგ მოხდება. რაზეა ლაპარაკი? ამიტომ შემოგარგოთ, თქვენ ნუ საზღვარავთ ვიღაცა ვინც გამას გვიწერთ, რომ ჩვენ დღეს ახალსაც ვლაპარაკობთ ეს გამოთქმული ჩვენი პროტესტი არის ხელისუფლების ჩამოშლისაკენ მიმართული. არა, პირიქით, ჩვენ შევაგონებთ, შეგონება ხდება, ჩვენი სიტყვა არის აქ. ჩვენი სიტყვით ვცდილობთ ამის გაკეთებას, რომ მავანმა შეისვინოს ეს და გადავიდეს სხვა მდგომარეობაში და შეძლოს ის, რომ გამოასწოროს ეს მდგომარეობა. რაც იყო აქამდე კი ბატონო, მიუტევებთ, ვაპატიებთ და დავივიწყებთ, მაგრამ გადადგენა ეს ნაბიჯები, ხო? ჩვენ ამისკენა გვაქვს საუბარი. თუ ჩვენ ცოტა ასე ვთქვათ, საუბრობთ ემოციურად და ვამბობთ, რომ ეს ცუდია, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ჩვენ მტრები ვართ ამ ქვეყნისა და ამ ჩვენ ქვეყანაში მაცხოვრებელი. ისინიც კი, რომელიც აი საპირისპირო მავნებლები რო არიან და დგანან, ხო, იქაც ისინიც არ გვეძღება და არ გვეჯავრება. ჩვენ გვინდა რომ ისინიც გამოვასწოროთ, ისინიც სწორ გზაზე დავაყენოთ. ამიტომ მოძღვარი როცა საუბრობს ამ თემაზე და შეიძლება ვამხილებთ კიდევაც, შეიძლება მკაც სიტყვასაც ვეუბნებით, არა იმიტომ რომ რაღაცა ჩვენ ცუდი გვინა მათთვის, არა, პირიქით ჩვენ გვინდა რომ შევაგონოთ და შეიძლება მკაცრი სიტყვაც იმიტომ უთხრათ რომ გაიგოს მან და დაფიქრდეს ამაზე და ხვალე გააკეთოს რაც დღეს უნდა გააკეთოს. თან მამა იცი პრობლემა რაშია? ხელისუფლებას ეს რაც ხდება ვაქანალია თბილისში ამის დამთავრება რომ უნდოდეს. რამდენიმე ლიდერი დაკავება, მამა გადაუკეთე წყაროები, ფინანსური წყაროები დამთავრდება პრობლემები, მამა. ეს ხელისუფლებას აწყობს, ეს არეულობები. რა უნდა ამ სიტუაციის დალაგებას, მამა? ეს ვერ ხდება ეს კომენტარის ავტორებს ვერ ხდება არ მიზანმიმართული პროვოკატორებს. და ჩვენ არა უცებ, არა უცებ. ნუ გაბრაზებით, მამასპირიტოს, არა უცებ. რასაც აკეთებს ის პლანი, ჩვენ მსგავსი რამ არ გაგვიკეთებია არცერთ შექმნების დროს. მსგავსი რამ არ გვიკადრებია. ხელისუფლების მიმართ და პოლიციის მიმართ ყოველ პატივისცემით გამოვერჩევოდით, მაგრამ მაინც ჩვენებს ვიჭერდა. და დღეს რომ ჩვენ ნახეთ იმათ რო დაუპირისპირდეთ, ჩვენ დაგვიჭერს ხელისუფლება. ჩვენ დაგვიჭერს. ცუდას რაც უნდა კარგია ბუდატრიანიო, გოგილია. ხელისუფლება პარაზიტირებს ამ ყველაფერზე. დამით ინარჩუნებს ძალაუფლებას. 12 წელიწადია საკუთარ ამომრჩეველს იმით იაშინებს, რომ მე თუ არ მომწევთ ხმასო მოვა მიშა და შევჭამთო. ნუ რა გასაგები მოვლენდა გასაგებია. მამაო ჩვენ დრო გვეწურება, იმიტომ რომ კი მართალია ცოტა გვიან დავიწყოთ, მაგრამ საათს უკვე გავცით. 1 საათს ჩვენი ფორმატი 1 საათს ითვალისწინებს. ამიტომ მე მგონია დღეს სამითი დავამთავროთ ჩვენ დღეს ჩვენი ასე ვთქვათ მაყურებელთან შეხვედრა. მადლობა გადაუხადოთ ჩვენ მაყურებელს რომ გვიყურებენ. მიუხედავად იმისა, რომ ასეთი ასე ვთქვათ საპროტესტო სიტყვას დაგვიწერეთ, ამაზეც მადლობა. ჩვენ ამ საშუალებით პასუხი გაგეცით იმაზე, რომ კიდევ და კიდევ მეორე რომ ჩვენი ქვეყნის მტრები არა ვართ, ჩვენი ქვეყნის ყველაზე დიდი მოყარეები ვართ. ამიტომ მოყარეს, როდესაც მოყარე გელაპარაკება და გეუბნება, რომ შვილო ასე გადაიჩეხები, ციხეში ჩავარდები, ხრამში ჩავარდები და აიღუპავ შენ თავსაც და ჩვენს დაგუპავ. ამისკენ არის ეს მიმართული. ეს სიტყვები. ამიტომ ეს გაითვალისწინეთ ძალიან გთხოვთ და დიდი მადლობა ყურადღებისათვის, ჩვენი ყურებისათვის. მერთმა დაგლოცოთ, ბრავას დაგაცროთ უფალმა, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი იყოს ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი მფარველი. ამინ. მამაო, დაგლოცეთ თქვენს და დავამთავროთ. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ფარავდეს ჩვენს ქვეყანას დღეს არის ამბროსი მედოლიანელის სენების დღეა დღეს მამაო 20 დეგების ვიდეოს წმინდა მამა, უდიდეს წმინდა მამა, მისი პაროლობა. არ მოგწონს. ნებრძოლი ნაცბაიდებელი მთავარი ამბროსი მედოლიანელი. ნებრძოლი. კარგად ზანდებოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.
და ეხლა მე მინდა რომ ჩვენ ყველამ ერთად ვიგალობოთ ღირს არ შეშმარიტად. ღირს არ შეშმარიტად რათა გადიდებდე